მეორე დღე მერის კეთილმოწყობის სამსახური იპოდრომის ტერიტორიაზე ხეებს შეხავს პარკის ამ ნაწილზე ახალი გზა გაივლის. თელიღამე ხეების ჭრის შემდეგ დღეს მერის კეთილმოწყობის სამსახური გაწმენდით სამუშაოებს ატარებს. ტერიტორიის მფლობელი კომპანია ინვესტ კაპიტალში აცხადებენ, რომ სამუშაოები მათი ნებართვის გარეშე მიმდინარეობს. ეს არის მორიგი ბარბაროსობა საქართველოს ხელისუფლების ჩადენილი თბილისის მოსახლეობის წინაშე, ვინაიდან წაართვეს თბილისის მოსახლეობას ერთ-ერთი სარეკრეაციო ზონა. მიდის წარმოუდგენელი ტიპის შენებლობა, ამას შენებლობა თუ შეიძლება დავარქვათ, და რეალურად ეს არის კერძო საკუთრების ხელყოფა. იპოდრომის გაჩეხვა ქალაქისთვის ნამდვილად ცუდია. მე მგონი ერთადერთი გამწვანებული ადგილი იყო, სადაც ჰაერი მოძრაობდა და ესეც არის. ეს დღის გაყვანა რაღაც გარკვეულ ეკოლოგიურ დაფინანსებას გამოიწვევს ამ ადგილისას და ხალხ შეუშვეს თავისთავად ჯანმრთელობის მხრივ, ვარჯიშში, სეირნობაში და იმ ჰაერის მიღებაში, რაც იყო ადრე და აღარ იქნება.